მოგესალმებით, სოციალური სამართლიანობის ცენტრი აგრძელებს ინტერვიუების ციკლს სხვა კუთხე. დღეს ამ ინტერვიუს გაუძღვები მე, თათული ჭუბაბრია, სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი. ჩვენი სტუმარია ლელა რეხვიაშვილი, ის არის ლაიბნიცის რეგიონალური გეოგრაფიის ინსტიტუტის მკვლევარი და ასევე დამფუძნებელი კოლექტივისა სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის. ლელა ისაუბრებს დღეს ნამახვანზე და იმ პოლიტიკურ წინააღმდეგობაზე, რომელიც ამ ჰესის მშენებლობას მოჰყვა საქართველოში. ლელა, მე მაინტერესებს აუხსნათ, რა არის ეს წინააღმდეგობა, რას მიემართება ის, იმიტომ რომ ერთი მხრივ შეიძლება ფართო საზოგადოებას ეგონოს, რომ ეს არის მხოლოდ პროექტის პრობლემა, ეს არის ხარვეზი გარკვეული ტიპის პროექტში, ან სხვებისთვის ეს არის შეიძლება უბრალოდ კორუფციული თუ არასწორი მართველობის შედეგად მიღებული პროექტი. თუმცა არსებობს სხვა კრიტიკაც, უფრო ფართო კრიტიკაც, არის თუ არა იდეოლოგიური ეს კრიტიკა, მაინტერესებს და დაპირისპირებაც. ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად ჰესების წინააღმდეგობაზე, ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად ბუნებრივი რესურსების ათვისების პრობლემაზე, თუ რასთან გვაქვს საქმე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის უფრო ზოგადად ჰესების წინააღმდეგდან ან არა პოზიციაში პოზიციონირება. იმიტომ რომ შემდეგ დგება მეორე საკითხი რა, რომელ სოციალურ პოლიტიკურ გარემოებაში შეიძლება და მისაღები არის ჰესების მშენებლობა, ხო? ძალიან საინტერესო არის ის, რომ სახელმწიფო ძირითადად იყენებს ხოლმე აი მოდერნიზმის და განვითარების კაპიტალისტური განვითარების დისკურსად და სოციალისტური განვითარების დისკურსად და მიმღებლობას, სოციალური მიმღებლობა არსებობს ჩვენს ქვეყანაში პროგრესის და განვითარების კონცეპტებზე, ხო? ჩვენმა საზოგადოებამ გაიარა კონკრეტული სახის მოდერნულობები და სახელმწიფო ახერხებს ხოლმე, რომ არამხოლოდ კაპიტალისტური მომავლის სახეხატებით გაამართლოს ესეთი პროექტები, არამედ ასევე მიუხედავად იმისა, რომ სრულიად ანტიკომუნისტურ დისკურსზე დგანან, თვითონ ძალიან ხშირად იყენებს სოციალისტური მოდერნიზმისგან დარჩენილ სიკეთეებსაც და თან მიმართებას დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, როგორც განვითარებაზე, ამ პროექტების ლეგიტიმაციისთვის. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გავაკეთოთ განსხვავება სოციალისტურ და კაპიტალისტურ სისტემებს შორის, ან კაპიტალისტურ სისტემებს შიგნით მეტად სამართლიან და უსამართლო პროექტებს შორის. მაშინ როცა ჩვენი ხელისუფლება გვეუბნება, რომ აი საბჭოთა დროს აშენებული ჰესების ხარჯზე ჩვენ ისევ ხელმისაწვდომი ელექტროენერგია გვაქვს და თავისებურად ნამოხვანის მსგავს შემთხვევას პროექტს ფუთავს, თითქოს ის ისეთივე სიკეთეების მონტანი იყოს, როგორც საბჭოთა საქართველოში აშენებული ჰესები, აქ ძალიან ცხადად უნდა გაელოს ხაზი, რომ ეს ასე არ არის. აბ პრინციპულად ყველა იმ დანიშნულების წინააღმდეგ არის მიმართული, ვთქვათ, ნამოხვან ჰესისნაირი პროექტი, რაც სოციალისტურ კონტექსტში ქონდა ჰესების მშენებლობას, ხო? ბმა საჭიროების ეკონომიკასთან, ბმა ზოგადად ეკონომიურ საჭიროებებთან, წარმოებასთან, დაგეგმარება ენერგომოხმარების, ხო? და რაც მთავარია, სიკეთეების, კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტიდან შემოსული სიკეთეების სოციალიზების პრინციპი, ანუ თავისთავად რო ვთქვათ, თავისებური გათანაბრება, კეთილდღეობის ამაღლება, სოციალური კეთილდღეობის ამაღლება, შეიძლება ამას ყოველთვის საბჭოთა სისტემა და სხვა სოციალისტური სისტემები კარგად ვერ ახორციელებენ, მაგრამ პრინციპის დონეზე მაინც ესე იყო. მაშინ როცა ის ჰესის პერიფერიულ კაპიტალიზმში, რასაც ჩვენ ცხოვრობთ, ის ჰესის პროექტები, რასაც ჩვენ გვთავაზობენ, ყველა ამ პრინციპის საწინააღმდეგოდ კეთდება, მოიხმარს სახელმწიფო რესურს კერძო აკუმულაციისთვის და კერძო მოგებისთვის, ხო? ამიტომ ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაიღოს, მაგრამ ამის მიღმა უკვე დგება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სოციალურ სისტემაში, უნდა მივიღოთ თუ არა დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები წუხილის გარეშე. და აი აქ არის, სადაც ჩემივე და სხვა ადამიანების კრიტიკა, რომ არა კონკრეტულად ამ ჰესებს ან ამ ენერგოპოლიტიკას და კი ზოგადად განვითარების პოლიტიკას ან ზოგადად განვითარებას,
რასაკეთებს ისიც ჩემი აზრით ცოტა რომ დელეგიტიმაციას უკეთებს ისეთ მოძრაობებს რომელიც არამხოლოდ კაპიტალისტურ სისტემაში ჰესე წინააღმდეგება, არამედ ზოგადად ჰესე წინააღმდეგება, იმიტომ რომ ამბობს რომ მე მოვდივარ სხვა ფასეულობებით. და ჩემი აზრით, ჯერ ერთი ეს ფასეულობები ჩემთვის არის ძვირფასი, როგორც პიროვნებისთვის და როგორც მკვლევარისთვის, და ძალიან დიდ მნიშვნელობას შემოდის გლობალური დათბობის და ეკოლოგიური კატასტროფების და საერთოდ გარემოს დაცვითი კატასტროფული მდგომარეობის საკითხი მთელ მსოფლიოში, რაც ჩვენს პოლიტიკურ დისკურსში ჯერ ისევ არ არის შემოსული მნიშვნელოვან წილად, და აქ შემოდის განვითარების, როგორც ბუნების რადიკალური ტრანსფორმაციის იდეის კრიტიკა. და მე მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რომ კი უნდა ვიძახოთ, რომ კაპიტალისტურ პერიფერულ კაპიტალისტურ სისტემაში ჰესი ცუდია და ესე არ უნდა აშენდეს, მეორე რომ განსხვავება არის, როცა სხვანაირად აშენებ ამ ჰესს იმასთან, მაგრამ ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ კარგ სოციალურ, ეკონომიურ და პოლიტიკურ სისტემაშიც უნდა და ყოველთვის უნდა არსებობდეს სივრცე კონკრეტული დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების განსახილველად და ძალიან ფრთხილად გასაკეთებლად. და არ უნდა დავივიწყოთ, რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც განვითარების პოლიტიკამ და ამ შემთხვევაში მართლაც ორივე სოციალისტურმა და კაპიტალისტურმა განვითარების პოლიტიკამ მოგვიყვანა იმ კატასტროფულ შედეგებამდე, რასთანაც დღეს ჩვენ დგავართ, და ამას უკვე მოვიმკით და მომავალი წლების მანძილზე კიდე უფრო მწარედ მოვიმკით, და ამას უნდა გაუსწოროთ თვალი და ყველანაირი ეკონომიკური პოლიტიკა ამის მიხედვით დავგეგმოთ. და შესაბამისად დიდი ჰესების საკითხი და ზოგადად ენერგორესურსების ათვისების საკითხიც ძალიან სხვა, აი როგორ თქვა რა, ბევრად უფრო ფართე კონტექსტში უნდა დაისვას. კიდე ერთხელ ძალიან პრიმიტიული და მარტივი საკითხი არის რა, უბრალოდ არავინ არ აღიარებს იმას, რომ წყლის რესურსები დროთა განმავლობაში ილევა და მცირდება. არანაირად ეს არ არის გათვალისწინებული არც სახელმწიფო დისკურსში, არც სახელმწიფო დაგეგმარებაში და ილევა სინამდვილეში. მე ის მაინტერესებს, აი გლობალურ კონტექსტში რა ინტერპრეტაცია შეიძლება მივცეთ ამას, როდესაც ეროვნულ დონეზე არც ერთი პოლიტიკური ძალა, არც ერთი სოციალური ჯგუფი რეალურად სოციალურ ჯგუფს პრინციპში არ ვიტყოდი. არც ერთი პოლიტიკური ძალა, ძალაუფლებაში მყოფი არც ერთი პირი, აქტორი არ სვამს აი ესეთ კითხვებს და რეალურად არ იმეორებს ამ ხაზით კრიტიკას ჰესებისა იქნებოდა თუ განვითარებისა. რასთან გვაქვს საქმე, როდესაც თუნდაც ოპოზიციური პარტიები, თუნდაც მესამე ძალად გაჩენილი, ასე ვთქვათ, ის ძალები, ვისაც მესამე ძალად სურს პოზიციონირება, ისინიც კი ნამახვანზე კრიტიკულად არსაუბრობენ. ისინიც კი ამბობენ, რომ ეს არის ის ტრაექტორია, რა ტრაექტორითაც თავადაც განავითარებდნენ ამ ქვეყანას, პრალებში განავითარებდნენ, თუ კი ძალაუფლებაში მოვიდოდნენ. და აი გლობალურ დღის წესრიგში რას ემგვანება ჩვენი თავრობის, ხელისუფლებების, ალბათ მომავლისაც ქცევა ამ საერთაშორისო კაპიტალის მიმართ და მსგავსი განვითარების ლოგიკის მიმართ. მოსახლეობაში აშკარად არის წინააღმდეგობა და ადეკვატური რეფლექსია მოვლენებისა, თუნდაც გლობალური მოვლენების მიმართ მოსახლეობა და ადგილობრივი თემი იქნება თუ სამოქალაქო ჯგუფი ბევრად უფრო ადეკვატურად პოზიციონირებს, მაგრამ ესტაბლიშმენტის რჩება მიღმა ამ კრიტიკისაც და საერთაშორისო განვითარებისა, ხო, აზრის, გონის, მეცნიერების და ასე შემდეგ. ჩვენი პოლიტიკური ელიტებისთვის მისაღები არის ასე ვთქვათ, ადგილობრივი რესურსების განადგურებაზე დაფუძნებული პროგრესის და განვითარების იდეა. ეს პოლიტიკური ელიტები ერთის მხრივ არ აღიარებენ ჩვენი მდგომარეობის პერიფერიულობას და კოლონიურობას. ანუ ყოველთვის გვეუბნებიან ხოლმე, რომ ჩვენ თუ მოვინდომებთ, დავეწევით ევროპას და არასდროს არ გვეუბნებიან, რომ სინამდვილეში ეს ესე არ ხდება. და მეორე, რაც უფრო, და როცა ჩვენ მეუბნებით, რომ იცით რა, ეს არ არის ევროპა ამ გზით არ მისულა იმ განვითარებამდე, რასაც თქვენ გვეუბნებით, რომ ჩვენთვის მიზანია. თუმცა ესეც მნიშვნელოვანი არის რა, ეს უნდა დაისვას პირველ რიგში კითხვის ნიშნის ქვეშ. მაგრამ მაშინ, როცა ჩვენ ვიტყვით ხოლმე, რომ აგერ ბატონო ესე თუნდაც რომ დაუშვათ, რომ გაევროპულება ან ევროპული განვითარების ფორმასთან მორგება არის ჩვენი მისია,
მანდ ვერ მივდივართ, მე გვეუბნებიან, რომ ვაიმე რა ვქნათ ახლა ჩვენ პერიფერია ვართ. Და ესე სწრაფად და ესე კარგად ჩვენ ვერ მოვახერხებთ. ანუ რაღაცნაირად ჩაკეტილ წრეში გვატრიალებენ. სინამდვილეში ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ წრის გარღვევა და იმის თქმა, რომ ეს ნამდვილად არის პერიფერიული კაპიტალიზმი და თუ შენ მიიღებ ამის თამაშის წესებს, არასოდეს. ის კი არა, რომ ევროპულ განვითარებამდე ვერ მიხვალ, უბრალოდ ვერ განვითარდები შენ თვითონ, როგორც საზოგადოება, როგორც რაღაცა ეკონომიკის და პოლიტიკური წესრიგის მქონე საზოგადოება. მეორე ნაწილი არის, რასაც შენ ამბობ, მეორე ნაწილი არის ამ ყველაფერში, რაც კიდევ უფრო სამწუხარო არის და მე ძალიან ხშირად უსვამ ხოლმე ჩემ თავს ამ კითხვას, რამხელა ლავირების სივრცე აქვს საქართველოს ნაერ ქვეყანას და მის პოლიტიკურ ელიტებს არსებულ საერთაშორისო კაპიტალისტურ წესრიგში ცოტა უფრო ნაკლებ მტკივნეული გზის ასარჩევად. და ამ შემთხვევაში მართლა რო ვფიქრობ ხოლმე თვითონ რიონის ხეობის გადარჩენისთვის მოძრაობის ჩიხურ მდგომარეობაზე დღეისთვის და იმაზე, რაც აწი უკვე ორი თვის წინ მოხდა 5 ივლისს, და რო წარმოვიდგენ ხოლმე, რაღაცნაირად თითქოს პატარა ალეგორია არის ჩვენი სახელმწიფოსი რა, ჩიხური მდგომარეობა და ხელფეხშეკრული მდგომარეობა, სადაც კონკრეტულ გეოპოლიტიკურ სივრცეში უნდა აკეთო ლავირება და ძალიან რთულია სინამდვილეში. ანუ მე არ მგონია, რომ ჩვენს პოლიტიკურ ელიტებს მარტივი გზა აქვთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა ადგილობრივი სუვერენული ინტერესების მიხედვით განვითარდეს, იმიტომ რომ ბევრი თვალსაზრისით, ანუ ეკონომიური ბრუნვის თვალსაზრისით და ინსტიტუციური ჩართულობის თვალსაზრისით, ჩვენს პოლიტიკურ ელიტებს აქვთ საკმაოდ შეზღუდული სივრცე, რომ აირჩიონ ან გადაირჩიონ განვითარების პოლიტიკა. ეს მართლა არის ის განვითარების პოლიტიკა, რომელიც ძალიან სტრუქტურულად არის განსაზღვრული ბევრი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით პატარა ქვეყნებისთვის. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესეთი ესე მომდომებლად უნდა ვიურთიერთოთ ამ წესრიგთან, ხომ? ამ შემთხვევაში მართლა დავაკისრებდი პოლიტიკურ ელიტებს პასუხისმგებლობას, რომ კი გასაგებია ჩემთვის, რომ მათ ძალიან დიდი მოქნილობა არ აქვთ. მაგრამ ის თავდახრა და პირდაპირი მიმღებლობა, ყველაზე პრიმიტიული ცნებების, რაც ამ განვითარების პოლიტიკიდან გვეძლევა, ხო? და ყველაზე არაგონიურული გამოყენება თუნდაც ამ ცნებების რა, თუნდაც პრივატიზაციის, თუნდაც დერეგულაციის და ასე შემდეგ, ეს ნამდვილად მიუღებელია. მათ შეიძლება ახლა ქვეყანა ვერ შემოატრიალონ, მაგრამ არ შეიძლება, რომ გითხრან, რომ ნამოხვანთ ესე უკეთესი პროექტის შექმნა არ შეეძლოთ. არ შეიძლება, რომ გითხრან, რომ ესეთი მონობისთვის უნდა მოეწერათ ხელი და სხვა ალტერნატივა მათ არ ქონდათ, ხვდები? ანუ აი ამ შეზღუდულ სივრცეში ეს ადამიანები, ეს ჯგუფები, ეს კოლექტივები პოლიტიკური არ ცდილობენ, რომ რამე უდნავ მაინც უმჯობესი პირობები გამოიტანონ იმ დღის წესრიგიდან, რაშიც ჩვენ გლობალურად ვოპერირებთ. და რა არის ის ყალბში დაკვეთაც, რასაც მას აი ახლა სამოქალაქო საზოგადოება აძლევს, ასე ვთქვათ. ესეც საინტერესო, იმიტომ რომ თუ ვიტყვით, რომ რიონის ხეობის მცველების ამ მოძრაობას ხარში არ დაუდგა თბილისი, თქვათ, რასაც ასე აფასებენ უკვე ეს ბოლო პერიოდია, მას შემდეგ რაც მათ თბილისში გამართეს ერთი აქცია და მხარდაჭერის ის მასშტაბი ვერ მიიღეს, მინდა ვისაუბროთ ასევე აი ამ კოლექტივ თბილისზე და იმ სამოქალაქო საზოგადოებაზე, რომელსაც თბილისში ამბობენ, რომ ბევრი ისტორიაც აქვს, წონაც აქვს, ავტორიტეტიც აქვს და საინტერესოა რა დაკვეთა მოდის ახლა იმათგან. ამავე სფეროს მივაკუთვნებდი მეინსტრიმული მედიის შეფასებასაც, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სხვა ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად საინტერესოა, სად პოზიციონირდა, როგორ გააშუქა ეს საკითხი მედიამ, როდესაც ნამახვანი შემოიჭრა, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში. თავიდანო შეფასების სახით ალბათ ახაც ვიტყვი, რომ ძალიან ბევრ ძლიერ აქტორს შორის ჩვენ ვერ დავინახეთ ვერანაირი კრიტიკა და ისიც ვერ დავინახეთ, რომ საკითხით დაინტერესდნენ და ისინი საკუთარ პროექტულ
ინტერესად გახდიდნენ აი ამ საკითხს. რასთან გვაქვს საქმე, როდესაც აი სამოქალაქო საზოგადოება, როგორც მას ესე უწოდებენ, კიდევ სხვა დაკვეთას იძლევა, ასე ვთქვა, და იმეორებს იმ ლოგიკას, რა ლოგიკაზეც ვისაუბრეთ ესტაბლიშმენტის, პოლიტიკური ესტაბლიშმენტის საუბრების შესახებ. ნამოხვანის ბრძოლამდე აგორდებოდა ხოლმე მოძრაობები, ძალიან მნიშვნელოვანი მოძრაობები, ზოგი წარმატებული მოძრაობები, მაგრამ ძალიან იშვიათად აღწევდა სამოქალაქო საზოგადოების დისკურსში. სამოქალაქო საზოგადოების დისკურსში რას გულისხმობ? პირველი არსებული სამოქალაქო აქტორების სივრცეში, მაგრამ მეორე არსებული სამართლებრივი სისტემის შიგნით, რაც კი ენა გვაქვს, ადამიანების უფლებების ენა და ასე შემდეგ, აი ამ სივრცეში და ძალიან ხშირად ხდებოდა ხოლმე ამ მოძრაობების, მიუხედავად ნაწილობრივი ალიანსებისა, ხდებოდა ხოლმე ამ მოძრაობების ადვილი დელეგიტიმაცია, ზუსტად იმ პრინციპით, რაც დაიწყო საუბარი, რომ ესენი არიან მოდერნიზმის განვითარების წინააღმდეგ არსებული ჯგუფები, რომელთა ღირებულებითი სისტემა საერთოდ არ შეესაბამება სეკულარული სახელმწიფოს არსებულ ფორმას. და ამით ეს მოძრაობები მოინიშნებოდნენ სამოქალაქო საზოგადოების გარეთ. რიონის ხეობის მოძრაობა ჩემი შეფასებით იყო პირველი მოძრაობა, სადაც ეს დაყოფა სამოქალაქო საზოგადოების შიგნით და სამოქალაქო საზოგადოების გარეთ მობილიზებული საზოგადოების, რომელსაც მე ვეძახი ხოლმე პოლიტიკურ საზოგადოებას. სადაც ეს დაყოფა ბევრად უფრო მეტად გადაიშალა და ბევრად უფრო მეტად მოიხსნა, ვიდრე აქამდე გვინახავს და შესაბამისად სახელმწიფო, მიუხედავად იმისა, რომ გამოიყენა ეს იარაღი, რომ განედევნა მოძრაობა სამოქალაქო საზოგადოების მონიშნიდან დიდხანს, ეს ვერ მოახერხა და დღეს უკვე ეს სასწორზეა, ხო? ანუ სახელმწიფომ ბევრი იარაღი, დისკურსული იარაღი იხმარა ამისთვის. ერთი იყო სწორედ ეს, რომ ეს ადამიანები ეწინააღმდეგებიან ჰესებს, მაგათ განვითარება არ უნდათ. აქ შემოვიდა უფრო დასაბუთებული კრიტიკა, როგორც ადგილობრივი მოძრაობის, ისევე სხვა სამოქალაქო საზოგადოების აქტორების მხრიდან, რომ ეს არ არის უბრალოდ განვითარების წინააღმდეგობა და არის კონკრეტული ჰესისაემ პრობლემებზე საუბარი. მეორე შემოვიდა ქსენოფობიის და თურქოფობიის თემა, რაც შესაძლებელი იყო, რომ კიდე ერთი, ასე ვთქვათ, საკითხი გამხდარიყო, რაც მთლიანად მოძრაობის დელეგიტიმაციას გამოიწვევდა და განაგდებდა მას. კი ბატონო, განაგდებდა მას სამოქალაქო საზოგადოების ჩარჩოდან. და ბოლოს შემოვიდა ქუიარ საკითხები და გენდერის და სექსუალობის პოლიტიკის საკითხი, რომელსაც ჩემი აზრით და მე აქ არანაირად არ მინდა რომ გავამართლო ან პასუხისმგებლობა ჩამოხსნა თავად რიონის ხეობის მოძრაობის იმ აქტორებს, რომლებმაც ძალიან წვავე, პრობლემური და ჩვენთვის ძალიან მტკივნეული ნაბიჯები გადადგეს, მაგრამ თან ისიც უნდა ითქვას, რომ სტრუქტურულად აი ამ საკითხზე მოხდა ამ მოძრაობის გაფუჭება, ამ მოძრაობის სამოქალაქო საზოგადოების სივრციდან განდევნა. და ჩვენ ეს ძალიან, როგორ თქვა რა, ეს ძალიან მანიშნებელია, ისედაც ხომ ვიცოდით და ვიცოდით, რომ სწორედ ეს იყო საზოგადოებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყალგამყოფი, რომელიც ბოლო წლებში ტრიალებს და სხვადასხვა მხარეს და სხვადასხვა კუთხით საზოგადოების დისციპლინირებას და დაყოფას ემსახურება. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ბევრად დიდი სიმწვავით გამოჩნდა უბრალოდ იმიტომ, რომ ნამოხვანის ბრძოლამ ბევრად მეტად გადალახა მანამდე არსებული წყალგამყოფები, ბევრად მეტად ამოიტანა განვითარების პოლიტიკის კრიტიკა, ბევრად მეტი სამოქალაქო საზოგადოების და მედიისაც მხარდაჭერა მიიღო და მე შემელი ამაზე მოგიყვეთ მედიის მხარდაჭერა, როგორ ვითარდებოდა პრინციპში მოძრაობის დასაწყისიდან. და შესაბამისად ამ მოძრაობის გადატეხვა ერთ-ერთ ესეთ საკითხზე, საიდანაც ისინი, ასე ვთქვათ, სამოქალაქო საზოგადოების ჩარჩოდან თითქოს გააჩოჩეს, ჩემი აზრით ბევრად უფრო მწვავედ და ღიად გამოჩნდა, ვიდრე აქამდე ხედავდით ხოლმე. და აქვე მაშინ ვიკითხავ ზოგადად ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიას, რომ გადავხედოთ,
ეკოლოგიური მწვანე მოძრაობები იყო კონსერვატიული უფრო შეიძლება ნაციონალისტური ხო ერთ ეტაპზე და არის თორე ეს დაბრკოლება და როდემდე შეიძლება ესე იყოს რომ მწვანე მოძრაობა ყოველთვის როგორც კონსერვატიული მოძრაობა ისე პოზიციონირებდეს და არის თორე ეს დაბრკოლება იმისთვის რომ ალტერნატიული განვითარების მოთხოვნა დააყენოს ასეთმა მოძრაობამ. იმიტომ რომ როგორც დასაწყისში ვისაუბრეთ, ჩვენ ვსაუბრობთ ასევე პროგრესის მოსურნე ხალხზე, პროგრესის და განვითარების, მაგრამ ალტერნატიული გზებით. არსებულ კაპიტალისტურ დღის წესრიგში დაჩაგრულობის საკითხი. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, არსებული განვითარების დეკოლონიური კრიტიკა აღმოსავლეთ ევროპაში და არა მხოლოდ გარემოს დაცვით მოძრაობებში, არამედ ზოგ ქვეყანაში უკვე სახელმწიფო პოლიტიკური ელიტების სახითაც კი მოგვევლინება როგორც დაფუძნებული ნაციონალისტურ დისკურსებზე და ამის ძალიან კლასიკური მაგალითი არის ორბანის უნგრეთი და დღეისთვის უკვე პოლონეთიც, რომლებიც თავისებურად აკრიტიკებენ ევროპულ სპისშიგნით არსებულ უთანასწორობას, მაგრამ ამას აკრიტიკებენ ნაციონალისტური და მოფაშისტო კრიტიკის საფუძველს, ხო? ანუ ეს დეკოლონიური დისკურსი თითქოს აქვთ გამოყენებული ესეთი ძიმე მიზნებისთვის რა. ანუ ეს თავისთავად და ეს მართალია, რომ არ მხოლოდ ესე სახელმწიფო დონეზე, არამედ პატარა მოძრაობების დონეზეც ხშირად ხდება, რომ სხვადასხვა ჯგუფს ერთადერთ საზრომო სივრცე და დარჩება ხოლმე ზოგჯერ ნაციონალისტური დისკურსი, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი გზა და მე არ მგონია, რომ საქართველოში ეს არის მდგომარეობა. იგივე ახლა ჩვენ ასევე სოციალური მეცნიერების ცენტრთან ერთად სხვადასხვა ინფორმაციას ვეცნობოდით კონკრეტულად ჰესების ირგვლივ წინააღმდეგობებზე ბალკანეთზე, რაც ვიცით, სწორედ ეს არის, რომ ბალკანეთში პატარა მოძრაობები ახერხებდნენ ხოლმე იმის დასახელებას და ბალკანეთი ძალიან კონფლიქტური რეგიონი არის, ახერხებდნენ იმის დასახელებას, რომ დინარეს ჩვენ არ ვიყოფთ და ეს არის საზღვრებს მიღმა და რომ ამ გარემოსდაცვით შედეგებს ჩვენ ვერ გავიყოფთ, იმიტომ რომ ეს არის საზღვრებს მიღმა და ძალიან დიდი სოლიდარობების მაწარმოებელი ადრეც ყოფილა და კიდევ იქნება გარემოსდაცვითი მოძრაობები. რაც შეეხება საქართველოს კონტექსტს, ჩემთვის ცოტა ჩემთვის გასაგები არის აი ეს რისკი, რომ ესეთი მოძრაობები რაღაც დროს შეიძლება ჩაიკეტნონ მხოლოდ ნაციონალისტურ დისკურსში, მაგრამ მხოლოდ მიწის დაცვის სენტიმენტის გამო, ან თუნდაც სათემო სამართლის გამოყენების გამო, მე ვერ დავარქმევდი ამ მოძრაობებს მაინც და მაინც კონსერვატულს რა. ანუ ჩემთვის პირადად ესე არ ითარგმნება არანაირად და პირიქით თავისთავად მიწის დაცვის და ბუნების დაცვის სენტიმენტი მე არ მგონია, რომ პატარა და შემავიწროვებელი საკითხია, რა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და პრინციპში სოციალური სამართლიანობის რაც კი კონცეფციები გაგვაჩნია და რაც მე ვიცი, რაც ჩემთვის გაზიარებადი არის, სწორედ არის ადამიანების უფლება მათ საარსებო სივრცესთან, მათ საარსებო სივრცეზე. და ის, რომ ჩვენი გარემოსდაცვითი მოძრაობები სწორედ ამას იჩემებენ და ამბობენ, რომ მიწა და გარემოში არსებული ეს რესურსები ჩვენი განკარგვადი უნდა იყოს, ეს ჩვენი ეკონომიური სივრცეც არის, სოციალური სივრცეც არის და კულტურული სივრცეც არის, ჩემთვის ეს არ ითარგმნება არანაირად პირდაპირი პირის სახით კონსერვატიზმში. მე მინდა კიდევ ერთი კითხვა დაგისვა 5 ივლისის მოვლენების შემდეგ, რა შეიძლება ვისწავლოთ და პრინციპში რა არის ახლა მომავალი ამ წინააღმდეგობის და რა ტრანსფორმაცია შეიძლება ველოდოთ? ნამოხვანის მსგავს მოძრაობებთან ვიმუშაოთ. და ეს უბრალოდ არ შეიძლება, ანუ რა სამყარო, აი მართლა პირადულად რომ მივიღოთ, რანაირ ქვეყანაში წარმოგვიდგენია ცხოვრება, რომ ჩვენ მოვნიშნავთ ვინ არის ჰომოფობი და ვინ არ არის ჰომოფობი და ამ ნიშნულის მიერ მიხედვით გავაკეთებთ ნავიგაციას, ანუ როგორ ვიარსებებთ ამ სოციალურ სივრცეში, თუ არ დავიწყეთ და მე არ ვამბობ იმას, რომ ცხადად გამოხატულ ფაშისტებთან უნდა დავიწყოთ მოლაპარაკება, მაგრამ აი ამ ვიწრო ჯგუფების დისკურსების მიღმა,
ადამიანებთან საუბარი თუ არ დაიწყეთ, რა სახის ემანსიპატორული პროექტები წარმოგვიდგენია რა და ჩვენი ცხოვრება როგორ, ანუ მე როგორ უნდა წარმოვიდგინო ჩემი პირადი ცხოვრება, თუ აპრიორი გავმიჩნავ ჩემს სოციალურ სივრცეში ვიღაცებს ხომოფობად და ვიღაცებს არადა ჩათვალე რომ ძალიან ცოტა ადამიანი დაბრჩება საურთიერთობა და მე გამოვიარე პირადად ხო და ბევრმა გამოვიარეთ ეს გზა, სადაც ჩვენ ვიცით რომ ჰომოფობიის ადვილი და დარქმევა ადვილია, მაგრამ ასევე შესაძლებელია რომ მიმღებლობის ფორმები ამ იარლიყის მიღმა გამოიმუშაო და თუ ამ მიმღებლობის ფორმების გამომუშავებაზე არ ზრუნავთ ინდივიდუალური შემთხვევების მიღმა როგორც საზოგადოება და უბრალოდ მოვნიშნავთ ვიღაცებს სუდებად და ვიღაცებს კარგებად და მე ამ მონიშნვის მიღმა დარჩენილ სივრცეში ვოპერირებთ, მართლა საზოგადოებრივად მუდმივად დავრჩებით манипуляციის საგანი, როგორც დღეს ვართ, აი ამ დიდი ძალების მიერ შემოთავაზებულ დისკურსებში გავიჭყინტებით. რა და ამიტომ ამბობდი გახსოვს თავიდანაც რომ დავიწყე. ნამოხვანის შემთხვევა ჩემთვის ძალიან კარგად აჩვენებს ამას რა, რომ მოძრაობაც თითქოს აი ამ დაპირისპირებაში შესვლით აღმოჩნდა ჩიხში რა და ჩვენ როგორც საზოგადოება ვართ ამ ჩიხში და რა თქმა უნდა უკეთ უნდა მოახერხოთ ვიდრე ამჯერზე მოხერხდა ამ ჩიხის მიღმა მუშაობა, მაგრამ ამაში ვერ დაგვეხმარება ის შავი და თეთრი კატეგორიები, რასაც ამ წუთას გამოვიყენებთ. მადლობა ლელა, ძალიან საინტერესო იყო ეს შეფასებები და მიგნებები. ჩემთვისაც დიდი მადლობა.